ბავშვების 41% სიცხიტყვის შემცველობა 5 მიკროგრამს დეცილიტრზე აღემატება. საქართველოში ბავშვების 25% სიცხიტყვის შემცველობა მერყეობს 5-დან 10 მიკროგრამამდე დეცილიტრის ფარგლებში, რაც მიუთითებს მსუბუქმატებაზე, ხოლო ბავშვების 16% სიცხიტყვის შემცველობა ტოლია თან აღემატება 10 მიკროგრამს დეცილიტრზე. რას ნიშნავს ეს მონაცემები, რა რეკომენდაციები აქვს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას? თათია ჩაფიჩაძე გვირდება პირდაპირ ეთერში, რომელიც კვლევის პრეზენტაციას ესწრებოდა. თათია, გამარჯობა, აგისმით. გამარჯობა ბექა, მიესალმები საქმის კურსის მაყურებელს. დიახ, ბავშვების სისხლშიტყვის შემცველობის შესახებ პირველი ეროვნული კვლევის შედეგების ულცოდა ხნის წინ გამოქვეყნდა. კვლევის შედეგების მიხედვით გამოკვლეული 1578 ბავშვიდან 41% შემთხვევაში ტყვია ეს შემცველობა სისხლში 5-დან 10 მიკროგრამ დეცილიტრის ფარგლებში მერყეობს, მათგან 25% შემთხვევაში ეს არის 5-დან 10-მდე, ხოლო 16% შემთხვევაში, როგორც უკვე აღინიშნა, 10 მიკროგრამ დეცილიტრს სდება. შედეგების მიხედვით ასევე ირკვევა, რომ უფრო მაღალი ტყვიის შემცველობა ფიქსირდება დასავლეთ საქართველოში, მოსალოდნელისგან განსხვავებით ქალაქებში ტყვიის დაბალი კონცენტრაცია, ხოლო სოფლად მცხოვრები ბავშვების შემთხვევაში, მათ შორის აჭარაში, სამეგრელოში, ზემოსვანეთში, გურიასა და იმერეთში, გაცილებით მაღალი. უფრო ვრცლად თემაზე საუბარს განვაგრძობთ დაავადება და კონტროლის ეროვნული ცენტრის გენერალურ დირექტორთან, ამირან გამყრელიძესთან. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. შედეგები ვნახეთ პირველი კვლევის. თქვენ როგორ აფასებთ ამ მონაცემებს? გარკვეული გადახრები იყო ერთგვარად მოსალოდნელისგან. რა არის მთავარი განმოპირობებელი წყარო და რა იქნება ის ნაბიჯები, რასაც ამ შემთხვევაში ჯანდაცვის სამინისტრო თქვენთან ერთად და სხვა უწყებებთან ერთად განახორციელებს? დიდი მადლობა, ცოტა დავაზუსტებ ინფორმაციას. ანუ შედეგები გახლავთ ასეთი, რომ მთლიანად ამ 1578 ბავშვიდან მომატებული კონცენტრაცია, ანუ 5-ია დღეს ჯანმრთელობის საერთაშორისო მსოფლიო ორგანიზაციის სტანდარტით 5 მიკროგრამი დეცილიტრზე ნანახია 41%-ში, რაც ბრძანეთ, მაგრამ 25% აქ არის მსუბუქი მატება, ანუ 5-დან 10-მდე, რაც ანუ შედარებით საყურადღებო ასეთი მატება გვაქვს 16% ბავშვებში. და აბსოლუტურად სწორია ეს, რაც ბრძანეთ, რომ ოდნავ მოულოდნელი გახლდათ ის, რომ თქვათ მეტია სოფლად მცხოვრებში, ვიდრე ქალაქში, და ამავე დროს გამოირჩევა დაზიანების მაჩვენებლით აჭარა, იმერეთი, სამეგრელო, ზემოსვანეთი. რას ვაკეთებთ ახლა? ამ თვალსაზრისით ქვეყანას აქვს შესაბამისი ხანგრძლივადიანი, ასე ვთქვათ, პროგრამა, რომელიც ჯერ კიდევ ის ტყვიასთან არ არის მარტო დაკავშირებული, მთლიანად გარემოს ჯანმრთელობას ეხება და დეკემბერში დაამტკიცა 5-წლიანი პროგრამა სახელმწიფომ, რომელსაც ჰქვია გარემოს ჯანმრთელობის ეროვნული გეგმა, სადაც შედის, ვთქვათ, ჰაერის საკითხები, ნიადაგის წყალი და მათ შორის მეტალების და ტყვიაც. ამავე დროს ჩვენ ეს მონაცემები მოგეხსენებათ, ეს არის კვლევა, რომელიც ჩატარდა ეგრეთ წოდებული დიდი მიქს კვლევის ფარგლებში, ეს არის მულტიინდი კატორული კვლევა, რომელიც გვაძლევს ინფორმაციას ბავშვის და დედის განვითარების შესახებ ზოგადად, და სწორედ ჯანდაცვის სამინისტროს თხოვნით დაემატა ამ კვლევას პირველად, ამ მულტიინდიკატორულ კვლევას, ტყვიის და წყლის კომპონენტი, და დღეს სწორედ გასაჯაროვდა ტყვიის მონაცემები. ეს ველი, ანუ კვლევა, ეგრეთ წოდებული რანდომიზირებულად შემთხვევით შერჩევის პრინციპით მთელ საქართველოში არის ჩატარებული, ზოგადად 14000 ოჯახი იქნა მულტიინდიკატორულ მაჩვენებლებში შესავლელი შინამეურნეობა, და აქედან 1578 სწორედ ბავში 2-დან 7 წლამდე. ეს კვლევა ჩატარდა სექტემბერ-დეკემბერში გასული წლის. სისხლი გამოკვლეული იქნა ამ ბავშვების იტალიის ჯანმრთელობის ეროვნულ ინსტიტუტში, რომელიც გახლავთ ევროპაში ერთ-ერთი მაღალი დონის აკრედიტირებული და რეფერალური ლაბორატორია მეტალებთან მიმართებაში, და ჩვენ იტალიის ჯანმრთელობის ეროვნულ ინსტიტუტთან ჩვენ ცენტრს გვაქვს ეგრეთ წოდებული მემორანდუმი ურთიერთშეთანხმების გაფორმებული ბევრ სამუშაოებზე, და შედეგები დღეს იქნა გასაჯაროვებული. პირველი, რაც გადაიდგა ნაბიჯი, 16 ბავში აღინიშნა ამ 1578-დან ძალიან საყურადღებო მატება, ანუ ეგრეთ წოდებული 30 მიკროგრამ დეცილიტრზე მეტი. ამ ბავშვების ოჯახებში უკვე გუნდები, საზოგადოებრივი ჯანდაცვის სპეციალისტი, ექიმი, პედიატრი, ვისაც ტყვიის პრობლემებზე გამოცდილება აქვს იაშვილის სამომთყოფოდან, და ასევე გარემოს სააგენტო სპეციალისტები შევიდნენ ამ ოჯახებში.
nachis bałszewi, gasinja pediatra. Tak, nie bez zogati rekomendacji, zogati, chcę wybrać, a mukletrom gutrat, a jest rekomendacje, by aristonobili, mogę się nawet pierwszy, że unda identyficuje ulik nescaro, a nie czuje knies mitanli, da się mdgą kamukule ulic, aro da, chirat, caro gachlaut, rodzica cuka benzyni, da nam mogę buli, aureta seksulidan, da jest ich odzelita, da jest caro. Twoja, a mi się mdek, caro rcieba, najmepsi, sareba wepsi, satamaszu wepsi, nia dak sierceba, caro się idleba i kos, sierba i kos sak wepsi, a mi to, kole jest caro na iknes, identyficuje ulic, a sobami z jamis. Kitwarebi, a da się mdgą, kule webi, romesat, caro webs. Karim Sazopis Murnevis, sam ministro, ta se antidi albatobiti kneba, kamukleuli sareba, swada swa, utrebebis mier, ta skaros mocileba. A mi się degaris pediatris rekomendacjevi, ukshiresata set bałszepsi guaks, anemia holmeda, inishne barkinis preparatevi, calciumis preparatevi, vitamine bias. Wyglądam olfers outsilevlet, kawak celef, sam co choros talien set adroguak, stidi medloba, a meki dawet halot, koczmen makurobas, sam kleva chatarda, na statystyki serunuli sam sahuris mier. Dawa do kontroli seronuli centry sada Gajros Bałszta Pondis UNICEF-ის მხარდაჭერით თასავ კლავაში მონაწილეობას იღებდა იტალიის ჯანდაცვის მსოფლიო ინსტიტუტის მხარდაჭერით განხორციელდა. Მადლობა, Tatia Chapuchadze, და მისტუმარს ინფორმაციისთვის.